რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არა მხოლოდ აკრძალული ხილი 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედის Salmabit zorpasor adiyom smeneli bu samşabatıya da İsev amavı droz da amavı dalgazı Kutabı tertmanet gadaçamit sakat odobit Akrızalulü xili Çoyen gaxlavur tam gadaçamit smudmivit zamkvanevi Me Dafnam, radiyomedis avtoru proyektobis zamkvani Gwerts mimşuenev sakartulu samedicino seksologi sazugadoobis prezidenti İlya Sakhamtsipo Universiteti sruli profesori Ekimi seksologi Batoni Zurab Marşani Romasats gultfilat miva salmabit batno Zurab rogur zandebit მოგესალმები დაფნა, მოესალმები ჩემს ძირფას რადიო მსმენელებს. ჩვენი პროგრამა ისევ ეთერშია. მე მგონი არის საფუძველი, რომ ვიყოთ გახარებულები ოპტიმიზმით სავსე. მიუხედავად ამინდის ცვალებადობისა. დათბა სიგრილისკენ. არა, დათბა იმასთან შედარებით რაც. დათბა ხანაგრილდა. ზამთარი მოდის, მაგრამ არა უშავს. სამაგიეროდ ერთად ავა. შეოქცევოდი პროცესი. გავათბოთ ერთმანეთი. ჩვენი აი ჩვენ რადიო მსმენელებს აქვთ მაგალითად იმის საშუალება რომ ახლა ლოგინიდან მოგვისმინონ ჩაიხუტონ ერთმანეთს და ისე გვისმინოს ხო ჩვენს უთქვამთ კიდევაც რომ მეუღლეებიო ერთად გისმენთ ძალიან კარგია ძოლი არეო ძალიან კარგია ძალიან ზუსტად ამისთვის არის ჩვენი გადაცემა დღეს ძალიან საინტერესო თემა გვექნება, მაგრამ სანამ თემას გამოვაცხადებდი, მინდა შეგახსენოთ, რომ გადაცემაში უკვე მეოთხე კვირა ვიქტორინები ტარდება. დღესაც დღევანდელი გადაცემა არ არის გამონაკლისი. უბრალოდ გეტყვით, რომ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო კი არა და სასარგებლო პრეპარატს მიიღებთ საჩუქრად, ჯერჯერობით არ გეტყვით. უბრალოდ გეტყვით, რომ სამი ჩართვა გვექნება, სამი ვიქტორინა უბრალოდ. ამისთვის კი უნდა გამოვაცხადო აუცილებლად ტელეფონის ნომრები, მაგრამ ამას გადაცემის დასაწყისში არ გავაკეთებ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ რადიო მსმენელები პრიზის ხელში ჩასაგდებათ, რას აღარ აკეთებენ ხოლმე. ამიტომაც მე მოვიტოვებ ამ ჩემ ტელეფონის ნომერს იმ მომენტამდე, სანამ არ გადავწყვეტ, რომ ვიქტორინა გაუშვა ჩვენს ეთერში. რომ წინასწარ არ დააკავოთ ტელეფონები. კიდევ ერთი თხოვნა, რომელიც ყოველთვის ჟღერს ჩვენს გადაცემაში, გადაცემის ქუჩივე ჟღერს, მაგრამ მე მინდა მაინც კიდევ ერთხელ ამას ხაზი გავუსვა. უმორჩილესად გთხოვ 16 წლამდე მოზარდები მოარიდოთ რადიო მიმღებებს, რამეთუ ჩვენ საუბრობთ სექსზე. თუმცა არა მხოლოდ. მაგრამ აი ეს არა მხოლოდ არ არის ხოლმე გამიჯნული ეს ნაწილები, რომ დღეს აი ამ ნაწილში არა მხოლოდ საუბრობთ და დანარჩენი სექსზე. ასე რომ ყოველი შემთხვევისთვის მოარიდეთ რადიო მიმღებებს. მთელი კვირის განმავლობაში ჩვენთან ურთიერთობენ რადიო მსმენელები, თქვენც მოგიწოდებთ. თუ არ გიქნებათ თქვათ კითხვა დღევანდელი გადაცემისთვის, ან რაიმე კომენტარის გაკეთება მოგინდებათ, მთელი კვირის განმავლობაში შეძლებთ ამის გაკეთებას ჩვენს Facebook-ის გვერდზე. გვიპოვეთ ძალიან მარტივად რადიო იმედი აკრძალული ხილი და გვიმეგობრდით. კონფიდენციალურია ყველა თქვენი შემოთავაზება, კითხვა თუ ბატონ ზურაბთან დასმული რაიმე ბატონ ზურაბის მიმართ რაიმე თხოვნა, ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით გასაუბრებისა თუ მისი ტელეფონის ნომრის რამენერად ხელში ჩაგდებისა, ეს ყველაფერი ხდება Facebook-ის გვერდზე და არის კონფიდენციალური. პროექტის დაარსებიდან დღემდე ეთერში გასული ყველა გადაცემის ჩანაწერი მარტივი მოსაძიებელია YouTube-ზეც. საკმარისია საძიებო სისტემაში ქართული შრიფტით შეიყვანოთ გადაცემის სახელწოდება აკრძალული ხილი და სათაურისა თუ თარიღის მიხედვით აირჩიოთ სასურველი გადაცემა, ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ეს ორივე სიტყვით რაც მინდოდა დღეისთვის მეთქვა. ბატონო ზურაბ, მოდით მე გადავუხვევ ჩვენი გადაცემის ჩვეულ მიმდინარეობას. რამე თუ ჩვენ ერთმა რადიო მსმენელმა რამოდენიმე კითხვით მოგმართა და გველოდება რომ ეთერით ვუპასუხოთ. მე დღეს კითხვების ჯერი მოგვაყარა, ხო? თან მიმდევრობით უნდა წავიკითხო რამოდენიმე კითხვა, მაგრამ მე მგონი მან თვითონ გააერთიანა. და გთხოვა რომ სამშაბათის ეთერში მიპასუხეთო. მოკლედ კითხვა ასეთია. ერთიწუთით მაქ ასეთი კითხვა ბატონ ზურაბთან. ძალიან გთხოვთ, გადასცეთ და მიპასუხოს გადაცემაში. ქალთან ვიწექი მეორედ. აი, პუნქტუაცია საერთოდ არ არსებობს, არა წერტილი, არა მძიმე, არაფერი. მოკლედ მე ვკითხულობ ისე, როგორც წერია. რთულია გავარკვიოთ, ქალთან ვიწექი მეორედ თუ მეორედ სხვადასხვასთან. მოკლედ. წერტი მძიმეს გარეშე. წერტი მძიმეს გარეშე ყოველ. დაფნა, ჩემი მასწავლებელი, ხონებული ელიკონებსაძე.
წერტილ ძიმის garaşe, როდესაც წაიკითხავდა ტექსტს, ასე დაგვანახებდა ხოლმე კლასში და დაწერა ამან და ამან. Არც ერთი წერტილი, არც ერთი ძიმე, აგანგალა, განგალა. Ну, თქვენ მე ვიცი რომ მონჯისენამ დედა მიცეს და თქვენ ყოველთვის ახერხებთ ხოლმე ნებისმიერი უთავებულო ტექსტის მიხვედრას და პასუხის გაცემას. ეს არ არის უთავებულო, კარგი ტექსტია, მაგრამ ჩემთვის კითხვებია. თქვენთვის სავარაუდოდ წერტილმძიმეც არ შეცვლის არაფერს. მოკლედ. ქალთან ვიწექი მეორე სხვადასხვასთან, ვერც ერთხელ ვერ მივახცე ორგაზმს ხელით კი, მაგრამ ისე ვერა და მგონია რომ შანსიც არ მაქვს ამ ეტაპზე ვის უნდა მიმართო სამკურნალოდ. Შანსი აქვს, აქვს შანსი, მაგრამ ესე იგი არც თუ ისე მარტივი სიტუაციაა რა. ბატონს რა, ეხა ამატებს ამ ყველაფერს, ეხა მეორე წერილი გამოაგზავნა. მადლობა. და არ დაგავიწყდეთ. ხო, სექსი ორივე ჯერ მქონდა პრეზერვატივით. მერე კიდე დაამატა ინფორმაცია. Ორი თვის ინტერვალით მქონდა სექსი თუ ესეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. გასაგებია რა ყველაფერი რა. ამ შემთხვევაში რა არის, იცით, ეს არის ეიაკულაციის შეუძლებლობა, ანუ ამას ეწოდება ანეიაკულატორული სინდრომი. ამ დროს ერექცია კარგია. ესე იგი მას შეუძლია ერთგალთანაც დაწვეს, ორგალთანაც, სამთანაც, მაგრამ ერთი და იგივე შედეგი იქნება, ესე იგი ეიაკულაცია სპერმის დანთხევას ვერ ახერხებს. ხანძლივის დროის განმავლობაში აწარმოებს ფრიქციებს და იღლება ადამიანი, ქალიც და კაციც იღლება. მართალია ქალი ამ დროს უფრო უკმაყოფილია, მამაკაცი ძალიან უკმაყოფილოა. მამაკაცი როცა ორგაზმს ვერ აღწევს, უკმაყოფილოა. ეს თვლის რომ ეს არის ფიასკო. და ამიტომაც განიცდის ეს ახალგაზრდა ყმაწვილია, მე იმედი მაქვს და რატო უსვავ ხავს ახალგაზრდა ყმაწვილს, არ ღირს ამ პრობლემის ასე ვთქვათ გადადება რა. ეს პრობლემა არის მოსაგვარებელი. და რაც უფრო ადრე დაიწყებს ამ პრობლემის მოგვარებას, მით უფრო კარგი იქნება. მოგვარებადი არის თუ არა. ეხლა ხშირად არ არის ესეთი მდგომარეობა, ანეკოლიტორული სინდრომი ხშირი და პათოლოგია არ არის. საკმაოდ იშვიათია, მაგრამ ნუ რა ვიცი, ეხლა მე მყავდა, ნუ დაახლოებით ერთი 10-მდე პაციენტი, მეტი არა. აბსოლუტურად ყველა განიკურნა. Მაგრამ პურნალობა არის საკმაოდ ისეთი, ნუ თქვათ ესე ხანგრძლივი. Ну, შესაძლებელია იყოს ხანგრძლივიც, მაგრამ შედეგი კარგი აქვს. Ну, მთელი რიგი წინაპირობები არსებობს, იმიტომ პარტნიორი უნდა ყავდეს აუცილებლად, ან დაქორწინებული უნდა იყოს, გამიგეთ. იმიტომ რომ ეს არის, ну, ეს ფსიქოგენური, ასე ვთქვათ, დარღვევა არის და ფსიქოსექსუალური განვითარების და იგივე მსმენელი კიდე გისვამთ ერთ შეკითხვას ბატონო. განკურნებადია. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა მაქვს ბატონ ზურაბთანო. პირველად როცა დავწექი ქალთან, იმდენად არ გამიმაგრდა, მეორედ პრობლემა არ მქონია, თუმცა მგონია რომ ის ამოვნება ვერ მივიღე, რაც უნდა მიმეღო. რაღაც მცირე დოზით კი, მაგრამ აი ასეს მაგრამზე მთავრდება. ეს ვერ გამოყოს. ჩვენ ესე გავიგეთ, რომ ორგაზმს ვერ აღწევს. ესე იგი ანეკოლიტორული სინდრომია რა. მაგრამ რა თქმა უნდა, ახლა ტელეფონით და იმითი დიაგნოზი ვერ დაისმება. საჭირო არის სექსოლოგთან მივიდეს კონსულტაციაზე და ჩატარდეს გამოკვლევები, რაც არის საჭირო, აუცილებლად ჭირდება გამოკვლევები და მეორე მკურნალობა და ყველაფერი კარგად იქნება. კეთილი. აი ახლა კი ვუპასუხეთ რადიო მსმენელს. ახლა კი მინდა ჩვენს მსმენელებს უთხრა, თუ რა ნომერზე შეიძლება რომ გამოგვიგზავნონ შეკითხვები მთელი გადაცემის განმავლობაში. ეს ნომერი არის უცვლელი, SMS ნომერი გახლავთ და ეს გიმარტივებთ თქვენ ჩვენთან ურთიერთობას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვერ ბედავს დარეკვას პირდაპირ ერთ შეკითხვის დასმას. და ეს ნომერი გახლავთ 9 1 7 7 8 9 1 7 7 8 ნებისმიერი მობილური ოპერატორთან შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. აი ასე. მოდით ახლა ვიქტორინაზე გადავიდეთ. ბევრი არ გავაჯანჯლოთ, სამჯერ გვექნება დღეს ჭრა გადაცემაში და მინდა გითხრათ რომ ვიქტორინებ ჩვენთან მიმდინარეობს შემდეგი წესით. მე დავსვამ კითხვას და თან დავურთავ მას სამ სავარაუდო პასუხს. ის ადამიანი, რომელიც სწორად გვიპასუხებს, ის დაეუფლება პრიზს. აი ახლა კი მოისმენთ თუ რას მიიღებთ საჩუქრად. ვიქტორინას წარმოგიდგენთ დენკფარმა.
უნაყოფობა, სისუსტე, სიზარმაცე. დენგ ფერტილო ფორტე გაძლევს საშუალებას, რომ გახდეთ ნაყოფიერი, ძლიერი და აქტიური. გააძლიერე შენი რესურსები, იყავი ნაყოფიერი. დენგ ფერტილო ფორტე, ბუნებრივი საკვები დანამატი ძლიერი ერექციის და ჯანსაღის სპერმატოგენეზისთვის. დენგ ფერტილო ფორტე, გერმანული ხარისხი ექსკლუზიურად ფარმადეპოში. გადადგინა ბიჭი მომავლისკენ სიცოცხლის შესაქმნელად. Zatvart. Me mashin getqvit rom dges telefonis nomeri gakhlavt 292118888. Shekitkho ke ase jghers. Seksis romeli sakheoba itvleba normat tanamedrove seksologiashi. Mkholot vaginaluri, vaginaluri da oraluri, vaginaluri, analuri da oraluri. Aisat sami varianti ari erti kitqvis. Pasuxebisa. Seksis romeli sakheoba itvleba normat tanamedrove seksologiashi. Pirveli pasuxi mkholod vaginaluri. Meore pasuxi vaginaluri da oraluri. Mesame pasuxi vaginaluri, analuri da oraluri. Velodebit tkuens pasuxebs telefonis nomerze 292118888 da denkis fertilo porte tkveni gaxteba. Chven qvaos მზარი მესმის უკვე დაგვიკავშირდა რადიო მსმენელი და ველოდებით მას ხაზზე. Алло? Алло. საღამომშვიდობის. გამარჯობა. მას თქვენი აზრით მე კითხოს გავიმეორებ, სექსის რომელი სახეობა ითვლება ნორმად თანამედროვე სექსოლოგიაში? მხოლოდ ვაგინალური, ვაგინალური და ორალური, ვაგინალური, ანალური და ორალური. თქვენი აზრით. მხოლოდ ვაგინალური. მხოლოდ ვაგინალური. ეს არასწორი პასუხი სამწუხაროდ. მადლობა რომ დაგვიკავშირდით. 292118888 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონ ზურავს ძალიან ეცინება. რატომ ეცინება ბატონ ზურავ? იმიტომ ეცინება რომ გავიარეთ ჩვენს კონდენს გადაცემ. როგორ ჩანს ეს რადიო მსმენელი ახალია. ესე უნდა გავიმეოროთ რა ეს თემები რა. ხო და ეს ვიქტორინა უკავშირდება დღევანდელ ჩვენს გადაცემას. მაშინ ამ შეცდომას არ დაუშვებდა. Seksis romeli sakheoba qvaus uqe radiomsmeneli khalze seksis romeli sakheoba itvleba normat tanamedrove seksologiashi. Mashas es igi pirveli pasuxi iqo mkholod vaginaluri da dareka radiomsmenelma chven mas vutkharit rom ar aris es tsori pasuxi da darcha ori varianti. Vaginaluri da oraluri. Mesame varianti vaginaluri, analuri da oraluri. მე იმ სიტყვებით ვერ გეტყვით თქვენ ამ ორალურს და ვაგინალურს თქვენ რომელსაც ჩემგან ელოდებით. ვაგინალური ეს ტრადიციული, ანალური ანალური მოისმინო ჩვენი გადაცემა და აი მაღლონს კესობრივი განაღლების დონე. ორალურიც ორალურია. ბატონო ძურა, ვიღა თუ არ დამეხმარებით, იღო მე ეს თავს ხომ ვერ დამიტანჯებდა. მესამე. მერე იმედი აი დაგვირეკა რადიო მსმენელმა და იმან მაინც ეცეს. მე ჯარისკაცის მამის აიღოს. ერთხელ დაიჭრა ბიჭი ორჯერ აღარ აკმარა. რამდენი შეიძლება ვილაპარაკოთ კაცო და იგივე. იმის რა ქვია. არა, თან ორი პასუხი დაჭრა. ზომების არ იყოს და მასტურბაცია მომკლავს თუ არა. დაბრმავდები თუ არა. რამდენი დაბრმავდები თუ არა. აბა ბოლოს მინუტ შემდეგ რადიო მსმენელს გისმენთ? ეთერში ხართ. გისმენთ? აიო. ეთერში ხართ. გავიმეორო კითხვა? თუ გავიმეოროთ. იო, ხო. სექსის რომელი სახეობა ითვლება ნორმად თანამედროვე სექსოლოგიაში? ვაგინალური და ორალური, თუ ვაგინალური, ანალური და ორალური? პირველი თუ მეორე? ალბათ სამივე შემთხვევაში. სამივე შემთხვევაში აბსოლუტურად სწორია, დია. მშვენდა. აკითხულობს, რა ვიცი, თანამედროვე სექსოლოგიის ინტერესი აქვს. არ დაკიდოთ, რომელი ჩვენი პროდიუსერი გაგესაუბრება თეთერს მიღმა და გეტყვით, როგორ შეგიძლიათ რომ წაიღოთ თქვენი უცნილი პრიზი, უცნილი დამსახურებული. დიდი მადლობა ზარისთვის. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, იმიტომაც დავიწყე ვიქტორინით, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემა სწორედ ამას ამ თემებს უახლოვდება. ბატონო ზურაბ, ჩვენ ამას დავარქვით მისაღებობის დიაპაზონის გაფართოება, ხო? სხვანაირად რომ ვთქვა, ცოტა გავუმარტივოთ. მოკლედ, გავუმარტივოთ, გავალამაზოთ, გავალაღოთ ცოტა.
ჩვენი ცხოვრება ძალიან ერთფეროვანია. ესე იგი, ესე ვიტყოდი რა. მარტო თემის გამოცხადება. როგორ ვიყოთ ბედნიერები? დიახ. როგორ ვიყოთ ბედნიერები? ცოლ-ქმრულ ცხოვრებაში. ნუ ლაპარაკია იმ ყოფნაზე, რომელიც აი ჩვენ რო გვისმენენ ახლა ლოგინიდან, აი ლოგინში ყოფნაზეა ლაპარაკი. ნუ ცოლ-ქმრული ცხოვრება მარტო ლოგინი, საბაინ და ლოგინი არ არის. ბატონო, განვაგრძობთ ჩვენს გადაცემას მოკლე საინფორმაციო შემდეგ, ნუცა ქავთარაძე შემოგვერთდება. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. განვაგრძობთ გადაცემას, ბატონ ზურაბ, ძალიან საინტერესო ადგილას შეგაწყვეტინ, დღევანდელ თემაზე ვსაუბრობდით. დიაპაზონის გაფართოება, ხო, აი ჩვენმა რადიომსმენელმა პირველმა ძალიან გულწრფელად გვითხრა, რომ სექსოლოგიაში დღეს, თანამედროვე სექსოლოგიაში ალბათ ნორმად მხოლოდ ვაგინალური სექსი ითვლება. და ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია იმაზე, რომ პრინციპში ეს არის პარტნიორების გადაწყვეტილება, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. უკვე დიდი ხანია, რაც ასე ვთქვათ, გარს თავს მოხვეული დაუშვათ წინასაუკუნეებში და თუნდაც ათასწლეულებში ჩამოყალიბებული რაღაცა იდეები, რომელიც ვრცელდებოდა, ესე იგი, სქესობრივ ცხოვრებაზე, ნუ დაძველდა, იცით? აქტუალობა დაკარგა ყველაფერმა ამან მედიცინაში. მე მხოლოდ მედიცინაზე მაქვს ლაპარაკი რა. მოდით, ნუ შეგვეშლება, მე გახსოვთ იყო ესეთი გაბრაზებული რადიოსმენელი, სულ თქვენ რას აკეთებთ და თქვენ რატო არ ამუნათებთ და რატო ანათემას არ გადასცემთ ვიღაცებს, ვისაც რატო ყოველ გადაცემას არ იწყებთო იმით, რომ ორალური სექსი არის საშინელება? უფრო ცოტა ფართოდ დააყენა ეცით მასაკითხი. ორალურ სექსზე იმდენად არ გააკეთა აქცენტი. ის ნუ ისე რა, შეეხო გაკვრი, ძირითადად თქვა, რომ აი გადახრა რო არისო სექსუალურიო, აი ყველა სექსუალურ გადახრებს როგორ თუ თქვენ, ესე იგი, არ მოუწოდებთ რომ მუსრი გავავლოთ და ესე, იცით რა, არ არის ეს, ასე ვთქვათ, ექიმის მოვალეობა. ექიმის მოვალეობა არ არის, რომ დაამონათოს ვიღაცა და ანათემას გადასცეს რა. ისეთ შემთხვევაშიც კი მე მაგალითი მოვიყვანე, ისეთ შემთხვევაშიც, როცა არის ღია კრიმინალი, მაგალითად პედოფილია, ხო? ის ისჯება სისხლის სამართლის წესით. მაგრამ მკურნალობს კიდევაც ექიმი პედოფილს. ესე იგი, ციხეშია და ციხეშიც მკურნალობს. ციხიდან გამოვა და მაშინაც მკურნალობს. ესე იგი, ვინ აკეთებს სისხლის სამართლის დევნას, როცა ადამიანი დანაშაულს ჩადის, ხო? პოლიცია და პროკურატურა. ვინ მკურნალობს ავადმყოფს, რაც არ უნდა ავადმყოფობა ჭირდეს? პედოფილიის ჩათვლით, ხო? ექიმი, ხო? მოდი, ექიმის ფუნქციებს ნუაურებთ ჩვენ პოლიციელისა და ასე ვთქვათ პროკურორის ფუნქციებთან რა. ეს ელემენტარული საკითხია ძვირფასო რადიომსმენელებო რა. და მოდი თამაში გავარკვიოთ და შევთანხმდეთ რა. ორჯერ ორი რო 4-ია, უნდა შევთანხმდეთ. ორჯერ ორი 4-ია, ხა არავითარ შემთხვევაში ვერ იქნება 5. არ კი არა, ვერ იქნება. ბატონო ზურაბ, მე ისიც სხვა კითხვა მაქვს. ეხლა მე იმ რადიომსმენელს ნამდვილად ვეღარ გადავწდები, მაგრამ საინტერესო იყო, თავისთავად საინტერესო იყო. საინტერესო იყო, კი, რა თქმა უნდა. პოზიცია ჩამოყალიბა თავისი. პოზიცია ჩამოყალიბა, ეს არის მისი პოზიცია. მე უბრალოდ ის დრამა ინტერესებს. პირველმა იმან მესროლოს ქვაო, ვინცო უცოდველიაო. მე მაინტერესებს, აი მამაკაც ორალური სექსი არ განუცდია არასდროს და არ მიუღია ამით დავიჯერო არანაირ სიამოვნებას. ნუ ჩვენ არა გვაქვს უფლება ესეთი კითხვა დავსვათ, ეს მისია. არა, მე იმიტომაც ვამბობ, ვერ გადავწდები მეთქი, მაგრამ რომ განვაზოგადოთ. რომ განვაზოგადოთ, აი თუნდაც რატომ შეიძლება იყოს მამაკაცი წინააღმდეგ იმისა, რაც ნუ მე როგორც ამიგითხავს ყოველ შემთხვევაში მამაკაცებს. ასე არის, ასე არის თუ ისე, ასე არის თუ ისე, სექსოლოგია არის მეცნიერება. და თანამედროვე გაგებით, ამ მეცნიერების მეცნიერული გაგებით, ხო? არ ითვლება ჰეტეროსექსუალობის ფარგლებში, აქ ლაპარაკია ქალსა და კაცს შორის სქესობრივ ცხოვრებაზე, ხო? აქ ცოლ-ქმრული ცხოვრება ექნება თუ პარტნიორული, ლაპარაკი არის ჰეტეროსექსუალობის ფარგლებში, არა? ვაგინალური ხო თავისთავად? არც ორალური და არც ანალური სექსი არ ითვლება არანაირ გადახრათ და დაავადებად, რასაც მკურნალობა ჭირდება. საუბედუროდ მე თავს ვერ დავდებ, რომ არ არსებობს საქართველოში, ამ სოფლიოში ექიმი, რომელიც სხვანაირად ფიქრობს.
და თუ სხვანაირად ფიქრობს ის ექიმი და ფიქრობს რომ ეს არის გადახრა, ექიმისთვის ეს სიცხვილია. იმიტომ რომ ექიმმა ელემენტარულად მაინც უნდა იცოდეს კლინიკური ანუ სამედიცინო სექსოლოგიის რაღაც საფუძვლები, უნდა ვალდებულია. ვალდებულია რა. გამიგეთ? Mhm. რაც არ უნდა პროფესიის წარმომადგენელი იყოს სიტყვაზე რა, აი მაგალითად ხო ინჟინერი იქნება თუ რაღაც. წერა კითხვა კარგად უნდა იცოდე და აი ეს არის ანბანი და ახლა რაც შეეხება ისე ასე ვთქვათ მოქალაქეებს და საზოგადოების წევრებს, ზოგისთვის მიუღებელია, ზოგისთვის არა. ზოგს ხვენია. და ასე შემდეგ, მოდი ახლა ამაში ნუ ჩავორმავდები. ამიტომაც ვამბობ ბატონოზურაბ, მე ეს გამიკვირდა. რომ ქალს რომ დაერეკა და ეთქვა რომ უნდა იკრძალოს ორალური სექსი ქალისას უფრო გავიგებდი. Ну, потому что ქალები ამით დიდ სიამოვნებას ვერ ვიღებთ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი ასე. კონილინგოსი არ არსებობს თუ რა არის? არა, კონილინგოსი ორალური სექსი არ არის. მესმის, მაგრამ იმან ძალიან ორალური არ უთქვამს რა, პირდაპირ ის სიტყვა თქვა რაც ხო ორალური სექსი მამაკაცების მიმართ. გაკეთებულ და არა ქალების ფელაციო ფელაციო კი ბატონო და არა ის რაც იმად იხმარ რომ გამოთქმაც კი ბატონო ხო და ამიტომაც ბატონოზურა ვამბობ რომ პირიქით რომ ყოფილიყო ქალების გამოსვლა რომ ყოფილიყო მე უფრო გავიკებდი და მამაკაცი რომელიც იღებს ამით სიამოვნებას რატო უნდა ამუნათებდეს იმას რაც მას მოსწონს ნუ ეს არის ადამიანის პოზიცია ეს არის ადამიანის შეხედულება რასაც ჩვენ უნდა პატივს სცემთ ვეთანხმებით არ ვეთანხმებით მოსწონს ვიღაცას თუ არ მოსწონს არა რაც უფრო მალე გავაცნობიერებთ ჩვენ რომ ადამიანს აქვს უფლება კანონის ფარგლებში თუ ეს კანონის ფარგლებს არ ცდება რა გამოხატოს თავისი შეხედულება ამა თუ იმ საკითხის შესახებ და ის სრული უფლება უნდა კონდეს და გარანტია რომ ამას არანაირი დაუშვათ აგრესია არ მოყვება არავის მხრიდან შესაბამისად ეს პოზიცია მაგრამ ახლა პოზიციათ არის და მედიცინათ არის და სექსოლოგიათ უბრალოდ მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს შესაძლოა ახლა ხალხს შემოგვერთდნენ მათ შეუძლიათ თავიანთი პოზიცია გამოხატონ ნომერ 9 1 7 7 8 და მე აუცილებლად გადაცემის მეორე ნახევარში წავიკითხავ თქვენს SMS-ებს და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ვიქტორინა არის კიდევ ორჯერ მოსალოდნელი ჩვენს ეთერში და იყავით ყურადღებით რო გავაგზელოთ ესე იგი საუბარი რას ისახავს მიზნად საერთოდ და რა არის ეს ტერმინი საერთოდ მისაღებობის დიაპაზონი ცოლფულ ცხოვრებაში ჰეტეროსექსუალურ წყვილში ცოლფულ ცხოვრებაში ჩავთვალოთ ასე ცოლი და ქმარი ქალი და მამაკაცი იცით რა მიღებულია ესე აი მოდის თაობიდან თაობამდე მოდის რომ სქესობრივი ცხოვრება არის რაღაც ასე ვთქვათ დოგმა შეუცვლელი აბსოლუტურად ну ай როგორც ай რას შევადარო რა ай როგორც ამოდის მზე და ჩადის მზე ერთი ლექსი არის ესეთი რა მზე ჩადის და მზე ამოდის ხალხი კი ხალხი მიდის ხალხი მოდის მზე ჩადის და მზე ამოდის ამაზე მე გვექნება დრო და ვიტყვით, მაგრამ აი ესეთი ბანალური რაღაცაა და მეტი არაფერი. ესე იგი, თოქმარი უნდა დაწვეს ლოგინში, აუცილებლად მისიონერის პოზაში, კაცი ზევით, ქალი ქვევით. მე არც გახდილები არ უნდა იყვნენ, არ ვიცი რა, ნუ არის ესეთი რაღაცა შეხედულებები და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მოათავონ ყველაფერი. აბსოლუტურად არ უნდა იზრუნონ ერთმანეთის კომფორტზე, ერთმანეთისთვის სიამოვნების მინიჭებაზე. არადა ამ დროს მინიჭებულია ბუნების მიერ ქალსაც და მამაკაცს უნარი განიცადოს ორგაზმი. და სრულიადაც არ არის სავალდებულო ეს ორგაზმი იყოს. უფრო ხშირად საუბედუროდ ხდება ის, რომ მამაკაცი აღწევს ორგაზმს, ქალი ვერა. იმიტომ რომ ქალის ფიზიოლოგიიდან გამომდინარე, არა, ქალის აღზნება სექსუალური უფრო ხანგრძლივად მიმდინარეობს. ქალს ჭირდება ხანგრძლივი წინა სასიყვარულო პრელუდია. ანუ მოფერება რაც შეიძლება ინტენსიური, რომ მისი აღზნების ხარისხი გაუტოლდეს კაცის აღზნების ხარისხს და მე როცა დაიწყება უშუალოდ სქესობრივი აქტი, ანუ ასოს შეყვანა საშოში, დამთავრდეს რაც შეიძლება მალე. მაგრამ რა ხდება ეცით? ზოგჯერ ხანგრძლივი წინა სასიყვარულო პრელუდიაც და აი ყველაფერი კლასიკურად ჩატარებული ასე ვთქვათ რეკომენდაციის სამედიცინო რეკომენდაციის მიხედვით სქესობრივი აქტი მაინც არ იძლევა საშუალებას რომ
harmoniuli იყოს სექსი. Da tu harmoniuli არ არის სექსი, harmoniuli არ არის ქორწინება. Tu harmoniuli არ არის ქორწინება, ადრე თუ გვიან ის აუცილებლად გამოიწვევს ბზარის გაჩენას ადამიანებს შორის, ცოლსა და ქმარს შორის, რომელიც დამთავრდება ოჯახის დანგრევით. Ბავშვების ასე ვთქვათ პირადი ტრაგედიით და ასე შემდეგ. Ну ту ეს კარგია. Არა რა თქმა უნდა. Ну ту ვინმეს ეს მიაჩნია რომ კარგია. ჩვენ ექიმებს ესე არ მიგვაჩნია. Ამიტომაც უკლებლი ყველა სპეციალობის ექიმები, პირველ რიგში რა თქმა უნდა სექსოლოგების და ყველა სხვა. ვაკეთებთ იმას რომ ოჯახი არ დაინგრეს. Და ახალგაზრდები და არც თუ ასე ახალგაზრდები იყვნენ ერთად. Სასურველია სიცოცხლის ბოლომდე. Მაგრამ ამის მიღწევა არ არის მარტივი. Harmonizacija ქორწინებისა და harmonizacija სექსისა ძალიან დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ეს სირთულეები ხანდახან გადაულახავ ერთი შეხედვით გადაულახავ ბარიერებს უქმნის ცოლს და ქმარს. Და რა არის ეს სიძნელეები? Პირველ რიგში ეს არის ერთფეროვნება, რუტინა. Რუტინა და ერთფეროვნება. ნაცრისფერი ფერი. Ეს არის მომაკვდინებელი სექსისთვის და მომაკვდინებელი სიყვარულისთვის. საუბედუროდ. მაშასადამე უნდა იყოს რაღაცნაირი მრავალფეროვნება. უნდა იყოს სიმძაფრე და ეს სიმძაფრე მრავალფეროვნებიდან ჩნდება. თავისთავად სიმძაფრე არ ჩნდება. Рутина симзафрес клаус. Ბანუზრო, ვიცით რა მაინტერესებს. აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ხა იმდენ პაციენტთან გაქვთ შეხება. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე იმაზე, რომ მამაკაც მაგალითად აი ცხოვრების გზაზე, როდესაც უკვე აი ეს რუტინული დამოკიდებულება აქვს ერთმანეთისადმი და მართლაც განაცრის და ყველაფერი არა, მომისმენად საით მიმყავს მე საუბარი. ვიცით რა სიამოვნებს და რამ შეიძლება რომ აი ეს სიცოცხლე და სიხალისე შემოიტანოს სექსში, იგივე იმ სექსუალური თეთრეულის მაგალითად ხო? სრულიად მარტივმა და ბანალურმა რაღაცეებმა. ხო, მაგრამ მე მაინტერესებს, აი, ქალბატონებს რა უთქვამთ თქვენთვის? აი, რამ შეიძლება გაულამაზოს და ვთქვათ, აღაგზნოს ქალბატონი? Და რამ შეიძლება რომ აი ეს ახალი ფერები შემოიტანოს ქალის თვალსაზრისით რა ხდება? აი, უთქვამთ მაგალითად ქალებს, რომ მე აი ეს მინდა მაგალითად ქმრისგან და მე ის არ მიკეთებს ამას. როგორ არა, უთქვამთ, უთქვამთ და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ადვილად მოგვარებადია ყველაფერი. საკმარისია სრულიად ბანალური და უშოთ, აი მიდგომები შეცვალოს, აი მეუღლემ რა, მოვიდეს ქალს ძირთად რა აწუხებს? ქალს უფრო ხშირად აწუხებს აი ზუსტად ეს დისჰარმონია ქორწინებაში, რომელიც რა თქმა უნდა იწვევს ანორგაზმიასაც, იწვევს სხვა კიდე მთელ რიგ სექსუალურ დისფუნქციებს, მაგრამ ეს იწვევს სერიოზულ შეშფოთებას ქალში. კაცში იმდენად არა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კაცით შეშფოთებულია, მაგრამ რატო მამაკაცი ნაკლებად? აი სამწუხაროდ ესე იგი, აი უმრავლეს შემთხვევაში ჩემთან ბევრი მოდიან ქალები, საკმაოდ ბევრი რა, საბედნიეროდ. მე გითხარით, ჩემი მოღვაწეობის გარეჟრაზე რამდენი მომდიოდა? პაციენტების რაოდენობა იგივე იყო, ბევრი. Am bevrshi khali tseritsatshi 1-2 gamoereoda. Kho da ise tken ambobt ro khalebi tsudi patsientebi var. 1000 mamakatshi 1-2 gamoeleoda. Ekhla uge 1000 mamakatsdan 200-250 khalia, kho. Uge kargia esa. Magram ra khteba itsit, ai rodesats uge ragatsa bariers gadalakhavs mamakatsi, kho. Da khalisadmi siqvaruli am bariers gadalakhinebs da es barieri pirveli aris tundats მეუღლესთან ერთად სექსოლოგთან მისვლა. როცა ლაპარაკი არის დისჰარმონიაზე რა, ცოლფულ სექსუალურ დისჰარმონიაზე, ეს ხო წყვილოვანი პრობლემაა რა, წყვილის პრობლემაა. მასადამე ჩარევაც, ესე იგი ჰარმონიზაცია, რომელსაც ექიმი აკეთებს, ხო, ეს ფსიქოთერაპიული სხვა გზით იქნება რა, უნდა მოხდეს აუცილებლად წყვილოვანი პრინციპით. მაშინ არის ეფექტური, მოდის მამაკაცი და შეიძლება აი ერთი სეანსითაც მივიღოთ ფანტასტიკური შედეგი. აი რაც თქვენ ბძანეთ, როცა ეს რაღაც ბანალური რუტინის გადალახვასთან არის დაკავშირებული და თუნდაც სექსის აი ელემენტარულ რაღაც გამრავლებასთან. აი თუნდაც პოზების ერთ პოზაში აკეთებენ სულაც ბევრი. მე არ ვიტყვირო უმრავლესობა, მაგრამ ბევრი მხოლოდ ერთ პოზაში, მისიონერის პოზაში, ქალი გამძლევრად წევს და კაცი რაღაცას
ხლაპორტო. ხო, მაგრამ აი ქალი მაგალითად აი იმიტომ დაგისუთ ეს შეკითხვა რომ რა უთქვამთ მაგალითად ქალებს, რომ აი მე აი ეს მესია მოვნებოდა. ეხა მამაკაცები ღიათ ამბობენ. ძალიან უჭირთ ხალს საუბარი. აი ხალს მიღებაზე, აი სექსუალურთან მიღებაზე, ჩემთან საუბრის დროს ქალებს ძალიან უჭირთ ლაპარაკი დეტალებზე. კერძოდ აი მაგალითად პოზა. ცხვენია, იცით? უხალისოთ. О, ай хо, ჩვენ აი რა, აი რაღაცა მოსინჯეთ და აი და ვერ ამბობს რა. Ну, მე რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი სურათები და აბა რომელი რა. აი წარმოგიდგენიათ. აი როგორს პირველ კლასელთან რა. აი ია, აი თითი და ასე შემდეგ რა. აი სხვა რაღაცაც. ხო. აი თითი. აი ნახულობს და აი ჩვენ ამ პოზაში და აი ამაში არ მოგვისინჯე ეს. ეს ელემენტარული რაღაცა არის, ესე იგი აბსოლუტურად, ხო? ეს არის პირველი ნაბიჯი მისაღებობის დიაპაზონის გაფართოებისკენ, ხო? ჩვენი გადაცემის თემა არის დღეს მისაღებობის დიაპაზონის გაფართოება, ხო? რა არის ეს? რომ რაც აქამდე მოსულა და აქამდე რა მოსულა, მისიონერის პოზა. კაცი ზევიდან და ქალი გაუნძრევლად რა და აი ეს არის, ხო? უნდა მეტი იყოს მოსული, თუნდაც პოზების მრავალფეროვნება, თუნდაც ქალის აქტიური როლი, ხო, ქალის ზემოდან და ასე შემდეგ. უკვე ამ თემაზე უჭირს და მე უკვე ნელ-ნელა ესე იგი ეს ყველაფერი იცვლება. ანუ ისე პოზებამდე მივედით, ქალს პოზის შეცვლა საკმაყოფილია. Ну ეს ყველაზე მარტივი შემთხვევაა. Вы говорите, что რაღაცა აი მაგალითად კინოში წავიდეთ ერთად და იქ რაღაცა მომეფეროს, ან არ ვიცი, რაღაცა ზერიგო ვეკალე. ეგეც არის, ეგეც არის, რა თქმა უნდა, ეგეც არის, მაგრამ ეხლა იცით რა მაღაზიაც გვაქვს საუბარი. ეს ყველაზე მარტივი მოსაგვარებელია. მაგრამ იქ წმინდა ტექნიკური დეტალებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მისაღებობის დიაპაზონის გაფართოებაში, ხო? რომ ესე იგი უფრო მრავალფეროვანი, უფრო მძაფრი გახდეს სექსი და იცით რა, აქ ლაპარაკი ძირითადად გვაქვს ქალის აგზნების, ასე ვთქვათ, უნარის დაქვეითებასთან. და რომ მოიყვანოთ ეს, ასე ვთქვათ, ნორმაში, ხო? აქ საჭირო არის ძალიან ძლიერი გამაღიზიანებელი, ხო? Ну ту мама каца ах ек проблема, ну ах შეიძლება დაუშვათ არშიებიანი საცვლებით და რაღაცების გადავწყვიტოთ ახლა პორნოგრაფიული ფილმებით და რაღაცა სავსეა საერთოდ. ფაქტობრივად ძალიან საინტერესო კითხვა მაქვს. ქალის შემთხვევაში რთულია. ერთი მომზადებული მაქვს ცოტა სახალისოც გავხადოთ ეს გადაცემა. მოდით კიდევ ერთი ვიქტორინა შევთავაზოთ რადიო მსმენელებს. ვიქტორინას წარმოგიდგენთ დენკფარმა. უნაყოფობა, სისუსტე, სიზარმაცე, დენკ ფერტილო ფორტე გაძლევს საშუალებას, რომ გახდეთ ნაყოფიერი, ძლიერი და აქტიური. გააძლიერე შენი რესურსები. იყავი ნაყოფიერი. დენკ ფერტილო ფორტე. ბუნებრივი საკვები დანამატი ძლიერი ერექციის და ჯანსაღის სპერმატოგენეზისთვის. დენკ ფერტილო ფორტე. გერმანული ხარისხი ექსკლუზიურად ფარმადეპოში. გადადგი ნაბიჯი მომავლისკენ სიცოცხლის შესაქმნელად. მაშასე, კიდევ ერთი ვიქტორინა. კითხვა ღერს ასე, ძალიან მარტივია. რომელ ფრინველს შეუძლია სქესობრივი კავშირის დამყარება ფრენის მომენტში? პასუხები: არწივს, ბეღურას, თოლიას. დაგვირეკეთ ნომერზე 9 292 1 8 8 292 1 8 8 დენკის შესანიშნავ პრეპარატს ფერტილო ფორტეს მიიღებთ. რატომღაც დაგჭაგრეს ჩვენ ქალების პრეპარატი არ არის ეს სამწუხაროდ, რომ ქალბატონები ვერც დარეკავენ. ამიტომაც ვცდილობ რომ ესეთ ცოტა მამაკაცური კითხვები შევარჩიო. ყველაფერი წინ არის. რომელ ფრინველს შეუძლია სქესობრივი კავშირის დამყარება ფრენის მომენტში? არწივს, ბეღურას, თუ თოლიას? დაგვირეკეთ და გვიპასუხოთ. ძალიან მარტივია ხა, თუ ვერ გამოიცნობთ ბოლოს და ბოლოს, თუ არ იცით უბრალოდ პასუხი, გამოცნობის და გამორიცხვის მეთოდითაც შეიძლება ამ პრეპარატის ხელში ჩაგდება. ისმენთ? პასუხია თოლია. პასუხი თოლია არ არის სწორი პასუხი. მადლობა რომ გვისმენთ და გვიკავშირდებით. რომელ ფრინველს შეუძლია სქესობრივი კავშირის დამყარება ფრენის მომენტში? თოლია გამოვრიცხეთ, დარჩა არწივი და ბეღურა. აბა, კარგად დაფიქრდით. არწივსა თუ ბეღურასა? რომელს შეუძლია? 292 1 8 8 დაგვირეკეთ. არწივი ნახეთ დაჭრილია. ოაპორნებს. სხვათაშორის ის ფრინველი, რომელსაც შეუძლია ჰაერში სქესობრივი კავშირის დამყარება, ის ხშირად ამის გამო ეცემა, იცით, მიწაზე. გისმენთ? ეთერში ხართ? ალო. ეცალე ბიჭო. ეთერში ხართ? საღამოშვიდობის. ფლავსენ ბეურა. არ არის სწორი პასუხი.
ხურაც არ არის სწორი პასუხი. დარჩა არცი მე და დარეკეთ და თქვით ახლა. ბილაკი არ გავაკეთე ვაჟას ლექსის სიტირება. ასე მივანიშნე, ისე მივანიშნე აფერგამ. ხო და აღმოჩნდა რომ დარეკეთ ახლა დროზე პირველმა ვინც აკრიფა ის უკვე თავისთავად გამარჯვებული გამოდის. რომელ ფრინველს შეუძლია სქესობრივი კავშირის დამყარება ფრენის მომენტში? Და მე მაინც არ მინდა რომ ჩემგან გაიგოთ ეს პასუხი და გავიგოთ ის რადიო მსმენელისგან. გისმენთ? ის დროა დავასრულოთ ვაჟა-ფშაველას ბწყინვალე ლექსია რა. და არ დაკიდოთ ყურმელი ეთერს მიღმა ჩვენი პროდიუსერი გეტყვით როგორ მიიღებთ ამ პრეპარატს. დიდი მადლობა რომ გვისმენთ და გვირეკავთ. ხო გასოს როგორ დაასრულა ვაჟა? აწივი დაჭერდი აწივი ყვაყვარანი რო ეუმებოდა. რა ზეპირად ვიცოდი და აჰ დედას თქვენსა ყოვებო. Угу. Судрос чагвардит хелада. Торов нахавдит ქვენს бумбулс, гашлилс. Апантулс велада. Ай, арцивира магария. Хайрши ахефес велапес. Имито арциви, аба. Что гвоакс კიდе? Ки, кония дро, баднозуров, ძალიან ბევრი კითხვა მოსული, მე მინდა რომ ჩვენ მოვასწროთ. რადიოსმენელი გწერს, მე ოპირადათო ორალურის garaşe ვერ ვიწებს სექსო და ეს რამე გადახრაა, რომ აი იმით უნდა დაიწყოს. აბსოლუტურად არა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ წინა სასიყვარულო პრელუდიაზე, ესე იგი წინა სასიყვარულო პრელუდიის მთავარი ამოცანა რა არის, რომ აგზნებადობა გაიზარდოს პარტნიორისა, რომ განცდა არა სექსის დროს, ესე სექსუალური განცდა გახდეს უფრო მძაფრი. შესაბამისად ორალური სექსი ვაგინალურის თუ უსწრებს წინ არა აბსოლუტურად არ არის ეს დაუშვათ არანაირი გადახრა, ეს ზოგჯერ ეს არის გადახრა და გადახრას ლათინურად ქვია დევიაცია, ნუ დევიანტური ქცევა. არ არის გადახრა. მე მარტო წევარ ცოლი არ მყავს და ვინ გამათფობსო? რიტორიკული შეკითხვა ფათნოსურებ. ჩვენ ხომ ამით დავიწყეთ, რომ გაათფობენ ერთმანეთს რადიოსმენელები. შეიძლება ერთადერთი რამე, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ ჩვენ. აბა. კეთილი სურვილები გამოვხატოთ, რომ მალე შეეძინოს პარტნიორი და აი კიდევ ერთი რადიოსმენელი. მე მგონი აი მეორე რადიოსმენელი მიგვანიშნებს იმაზე თუ რით ვუშველოთ პირველ რადიოსმენელს. გეუბნება სექსები გაუშვითო. ეს უკვე მეორედ გწერენ ამას და მე ეჩვენებათ რომ ძალიან ეს არის კარგი ხუმრობა. ნუ ალბათ. ჩვენი გადაცემა შემეცნებითია. დარეკუნესითი. შემეცნიერი შემეცნებითი გადაცემის ფუნქციები სხვა არის. და რაც შეეხება სექსები და პორნოგრაფიული საიტები, მე მგონი ხელმისაწვდომია უფასოა და შეუძლია რა. მაგალითად მეტყვი არის, ხო ეს არ არისო გადახრაო. სამწუხაროდ თუ ეს არის უკვე დამოკიდებულება. აჰა. ანუ addiction, დამოკიდებულება. გადახრა აბარა. ძირფასო რადიოსმენელებო, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი დასრულდა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, რომ გვისმენთ და ვიქტორინაში იღებდით მონაწილეობას. შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ვპასუხობთ თქვენ შეკითხვებს. ისარგებლეთ, ახლა პაუზით იქნება საინფორმაციო გამოშვება და პატარა კიდე ჭრები სხვადასხვა და გამოგვიგზავნოთ თქვენი შეკითხვები თუ კომენტარები ნომერზე, SMS ნომერზე 91778. იმდენივე ღირება ჩვენთან გამოგზავნილი SMS-ი, რამდენიც თქვენმა მობილურმა ოპერატორმა დააწესა. კიდევ გეტყვით რომ ერთი ფერტილო ფორტე შემოვიტოვე მეორე საათისთვის, ასე რომ კიდევ ერთი ვიქტორინა გელოდებათ. იაქტიურეთ 91778 ჩვენი SMS ნომერი დროებით. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მოგზაურობებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამომშვიდობის, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ძალიან ბევრი რადიომსმენელი გამოგვეხმაურა, ძალიან ბევრი SMS-ი ბატონოზურობ და როგორც დავპირდით რადიომსმენელებს, ვეცადოთ რომ უპასუხოთ ყველას. მოკლედ.
Plus ამას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ კიდევ ერთი ვიქტორინა გელით წინ ესეთვე სახალისო და ძალიან მარტივი პასუხით ნამდვილად არწივი უბრალოდ უნდა გამოგეცნოთ იმიტომ რომ მე მგონი ცოტა რთული კითხვა იყო თუმცა შეუძლებელი არაფერი აი ეს მესამე ვიქტორინის შეკითხვა იქნება ძალიან მარტივი ამ შემთხვევაში ვისაც უნდა რომ ფერტილო ფორტ ჩაიგდოს ხელში იმისთვის მე მგონი ძალიან კითხვაზე პირველი ცდაზე ჩავარდა მეორე 40-ზე ჩავარდა არავშეს ამას გამოიცნობენ პირველ ცდას ძალიან მარტივი კითხვა მოდით ახლა მიუყვეთ რადიო მსმენელების კითხვებს ხო აი რუსულად მოგწერე რადიო მსმენელმა ახლა გადავთარგმნი აქტი როგორ გავახანგძლი ვოვო გწერს ჩვენი რადიო მსმენელი რუსულად გვეკითხება ამას მამოკაცის აქტი როგორ გავახანგძლი ესე იგი აქტის გახანგძლივება ასე ვთქვათ ნებელობითი ასე ვთქვათ მცდელობით შეიძლება ამ შემთხვევაში ну გასაგებია რომ ნაადრევია ხეკულაცია და ამის გამო აქტის გახანგძლივება აქტუალური თუ ვერ ახერხებს ესე იგი საკუთარი ნებით გახანგძლივებას ეს ნიშნავს რომ უფრო შორსასულია პროცესი სექსუალური დისფუნქციისა რომელსაც ქვია ნაადრევი ეკულაცია და აუცილებლად ესაჭიროება მკურნალობა ეგ ეს კარგი ტესტია რა თუ შეუძლია კონტროლი თავისი ეკულაციის ესე იგი უფრო მარტივად აქვს საქმე რა და თუ არა და უფრო რთულად და ექიმი ჭირდება სწრაფად შემდეგი კითხვა სულ მინდა ქალი რას მირჩევთ როგორ მოვიქცე ნუ სულ პარტნიორი რა თქმა უნდა არ მყავს მოიყვანე ცოლი გენაცოლი და სულ გეყოლება შემდეგი კითხვა ქალის დაორსულება შესაძლებელია თუ არა ნებისმიერ დღეს თუ აუცილებლად აქტუალურ დღეებში დგება ორსულობა დასაშვები არის შესაძლებელია ნებისმიერ დღეს თუმცა არის დღეები როდესაც ფეუძიმობა უფრო მაღალი ალბათობით შეიძლება მოხდეს ეს გინეკოლოგებმა კარგად იციან მეანებმა და ასე მარტივია მოგესალმებით ვარ 20 წლის ბიჭი თმის ცვენა დამეწყო მაინტერესებს არსებობს თუ არა რაიმე ინფექციური დაავადება რომელიც იწვევს თმის ცვენას თუ ეს უბრალოდ მოჭარბებული ტესტოსტერონის პრალიაო ну არის ესეთი ასე ვთქვათ ჰიპოთეზა რომ მოჭარბებული ტესტოსტერონი რაღაცნაირად მოქმედებს თმის ცვენაზე რა თუმცა ცოტა გადაჭერბებულია და უშათ მისი გადამწყვეტი როლის აღიარება ასეთ შემთხვევაში. ბევრი ფაქტორები შეიძლება იყოს, მათ შორის სწორად არის მიგნებული ასეთ ესა თუ ის დაავადება, არის კიდე დაავადება, ანუ ეს კანის ექიმებს, დერმატოლოგებს უფრო მოეკითხებათ, რომელსაც აი ალოპეცია ქვია, ანუ სიკაჩლე. რომელიც ასევე სხვადასხვა მიზეზებით არის განპირობებული რა. და ასე რომ ასეთ დროს დროულია კონსულტაცია დერმატოლოგთან, კანის ექიმთან და ექიმ კოსმეტოლოგთან. ნამდვილად დროულია. კითხვა შეიძლება უაზროდ მოგეჩვენოთო, აკეთებს წინა სიტყვაობას ჩვენი რადიო მსმენელი, მაგრამ მაინტერესებს, პორნოში ვუყურეო ქალსო მასტურბაციის დროს ორგაზმს რომ მიაღწიაო, სითხე გადმოეყვარაო დიდი რაოდენობით და ეს რა არის და ნამდვილია თუ არაო? იცით რა, აქ არის ისევ ამ წერტილი ჯის არ იყოს რა დაუსაბუთებელი ჰიპოთეზების ასე ვთქვათ ტრიალი რა არის ესეთი ჰიპოთეზა დაუსაბუთებელი იმის შესახებ რომ ქალსაც აქვს ეაკულაცია არ არის ეს ყოველ შემთხვევაში მეცნიერულ დონეზე დასაბუთებული ეს არ არის არის ესეთი ასე ვთქვათ შეხედულებაც რომ შესაძლებელია ამ დროს უნებლიე შარდოსაც კონდეს ადგილი როდესაც ეჭვიათ ხოლმე ამას ასე რომ მაინც და მაინც ნუ მიაქცევთ ყურადღებას მათ შორის პორნოგრაფიულ ფილმში და შეიძლება ეს დადგმული სცენაც იყოს იცით სწორი კითხვა იყო კითხვა ცუდი არ არის კი შეიძლება დადგმულიც არის შემდეგი შეკითხვა გამოუცდელი ვართო ვარო მაპატიეთო ესე წინა სიტყვა აქვს მაინტერესებს პირველ ღამე სუსტ მამაკაცთან შეიძლება უფრო მტკივნეული იყოს სექსი თუ ცოტა ბუნტურასთანო თუ შეიძლება სუსტი ისეთი დაკოქილი იყოს რომ უფრო გატკინოსო იცით რა არის ახლა ისევ ელემენტალურ ჭეშმარიტებაზე მიხდება თქმა აი ტელევიზიაშიც გამოვედის ხოთა შორის ძალიან ბევრ ადამიანმა ნახა ეს გადაცემა ტელეიმეჯში სადაც ზუსტად ამ თემაზე იყო პირველ საქორწინო ღამეზე და ტკივილზე პირველი სექსის დროს პირველ საქორწინო ღამეს იცით რა სრულიადაც არ არის სავალდებულო იყოს ტკივილი რაღაცა უსიამოვნო შეგრძნება მცირეოდენი რაღაცა დაუშვათ ტკივილი შესაძლებელია მაგრამ რეალურად
ძლიერი ტკივილი არ უნდა იყოს და არაფერ შუაში აქ არ არის ძლიერი და სუსტი მამაკაცი. თუ მამაკაც ერექცია აქ პირველ ღამეს არ უნდა იყოს არანაირი გართულება და არც მაინც და მაინც რაღაცნაირი ტკივილები რა და ახლა საქმე რაშია ძალიან ხშირად ჩვენ პრაქტიკაში ვაწყებთ ისეთ შემთხვევას რომ არის ვაგინიზმი. ანუ საშოს გარე მესამედის კუნთების სპაზმი, პათოლოგიური სპაზმი, რის დროსაც არის ტკივილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასოს უჭირს შეღწევა და აქ უკვე სექსოლოგის ჩარევა, გადაუდებელი ჩარევა არის საჭირო. შემდეგი შეკითხვა, ბატონო ზურაბო, მყავს მეგობარი ქალი, რომელიც მეუბნება, რომ სუფთა და არანაირი პრობლემა არ მექნება, თუ მასთან მექნება სექსი პრეზერვატივის გარეშე. მაგრამ მე მაინც მეშინია, უგწერს რადიო მსმენელი. არა და პრეზერვატივს ვერ ვიტან. გთხოვთ, მითხარი, სხვა რამ თუ არსებობს დამცავი საშუალება, ან როგორ უნდა მივხვდე სუფთა ქალი თუ არა? შვენიერი კითხვაა და მივე სამები ესეთ კითხვას უპირველეს ყოვლისა, ესე იგი, ყველაზე კარგი დამცავი საშუალება არის მოკიდოს ხელი ქალს. მიიყვანოს ექიმ გინეკოლოგთან და დარწმუნდეს რომ იქ საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპიას ჩაატარებენ და დარწმუნდება რომ არაფერი არ აქვს. თუმცა ნუ შესაძლებელია კიდე არის გეპატიტები, არის კიდე სხვა. საერთოდ ესეთი გამოკვლევა თუ ჩატარდება, ცუდი არ არის ქალის და კაცის თუ ჩაიტარეს, მაგას რაჯობია. მაგრამ აი ყველაზე ბანალური და მარტივი არის საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპია. თუმცა ის არ იძლევა გარანტიას, რომ მაგალითად შეიძლება სხვა ინფექციაც იყოს ისეთი, როგორიც არის მაგალითად HIV ინფექცია, ვირუსული ჰეპატიტები და ათაშანგი, ანუ სიფილისი. მაგრამ ეს ყველაფერი საკმაოდ იაფიანია, კეთდება ყველა დიდ კლინიკაში და არაფერი სირთული ამას არ ახლავს. ხო და ეხლა რაც შეეხება იმას, რომ დაუშვათ სხვა საშუალებები, პრეზერვატივზე სანდო არც ერთი არ არის. თუმცა არსებობს მაგალითად ესეთი, როგორიც არის სპეციალური კრემები არის, რომელიც შეიცავს ლუბრიკანტები, რომელიც შეიცავს ანტიმიკრობულ საშუალებებს. მაგრამ ისევ და ისევ მაინც და მაინც სანდო არ არის ეს. მხოლოდ პრეზერვატივია სანდო, რომელიც იძლევა სერიოზულ გარანტიებს. შემდეგი კითხვა. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს 29 წლისას გააჩნია შესანიშნავი ერექცია, უკეთესი შედეგის მისაღებად მაინც იყენებს პოტენციის ასამაღლებელ საშუალებას სილდენაფილსო. რამდენად კარგია მისი მიღება, რაიმე ზიანს ხომ არ მიაყენებს, ან რა სიხშირით უნდა მიიღოსო? იცით რა, უკვე საკითხი ისეთნაირად არის დაყენება, რომ დაყენებული რომ შეშფოთებას იწვევს. თუ კარგი ერექცია აქვს, რა თუნდა სილდენაფილს იტრატი? ეს ერთი კითხვა. მეორე კიდე, ვინ დაუნიშნა სილდენაფილ ციტრატი? მე ძალიან მთხოვ, აი ვინც სარგებლობს ასე თვითნებურად აი ამ სილდენაფილ ციტრატით, აიღოს ნებისმიერი კოლოფი ამ სილდენაფილ ციტრატისა და წაიკითხოს გასაგებენაზე. ინსტრუქციაში კი არა, კოლოფზე აწერია, ინსტრუქციაში ხო წერია, გამოიყენება მხოლოდ ექიმის დანიშნულებით. ექიმი დანიშნავდა ახლა კარგი ერექციის დროს სილდენაფილ ციტრატს. მე ვფიქრობ, აქ კომენტარი ზედმეტია რა და შეშფოთების საფუძველი არსებობს. ხიფათი, რა თქმა უნდა, არის, როდესაც ექიმი არ ნიშნავს, ყოველთვის არის ხიფათი. უნდა აკონტროლოს ვინმე, მარა წამლის მიღების პროცესი და მკურნალობის პროცესი. აბა, რისთვის არის ჩვენი პროფესია, არ მესმის. საღამო მშვიდობის ვარ ორსულად. მაინტერესებს ფეხმძიმობის რა დრომდეა სექსი მისაღები და კიდევ ამბობენ შულს დაბადების დროს სახეთო აქვს აქერცლილიო, სექსის ბრალიაო. სისულელია ეს ყველაფერი. აქერცლილი სახე და სექსი არაფერ შუაში არ არის. რაც შეეხება სექსის, იცით, ნუ საკმაოდ კაი დითვეებამდე შეიძლება ყოველგვარი რისკის გარეშე ჩემი აზრით. თუ არ აქვს რაიმე უკუჩვენება. თუ ახლა ეს უკუჩვენება უნდა განსაზღვროს მიანმა, მიან გინეკოლოგმა. და ახლა ნამდვილად ვერ შევიჭრები მე მიან გინეკოლოგის კომპეტენციაში, მაგრამ ჩემი აზრით შესაძლებელია საკმაოდ გვიან ორსულობამდე. ასევე სპეციალური დამზოგველი პოზები, რომელიც ნაკლები რისკის შემცველია, პრაქტიკულად არ არის რა. ასოზე მოქვს პატარა კანისფერი ბუშტუკები და მაინტერესებს, ხომ არ შეიძლება ეს რაიმე ინფექციური დაავადება იყოს, მაგალითად პაპილომა ვირუსი, როგორც? რატომ არ შეიძლება? სავსებით შესაძლებელია, შეიძლება იყოს, შეიძლება არ იყოს. ესე იგი, ეს ყველაფერი მხოლოდ საექიმო გასინჯვის და თუ საჭიროა ლაბორატორიული დიაგნოსტიკის მეშვეობით შეიძლება იქნეს დადგენილი, ან უარყოფილი.
გამარჯობა. მაინტერესებს რამდენად სწორია ჩემს მეუღლეს ყავს სხვა ქალი. ამის გამო აღარ მაქვს ურთიერთობა. თვითონ კი უნდა, მაგრამ ზიზღერს გრძნობა მიჩდება. ვეღარ გრძნობ ინტერესს, ვკარგავ, ხო, ვეღარ გრძნობ ინტერესს, ვკარგავ სექსის მიმართ. მეუღლის მიმართაც, თუმცა ყოველთვის კარგად ვეწყობოდით ერთმანეთსო. Ну, ак социальные проблемы, эти ყავს სხვა ქალი, ხო? ესე იგი რაღაცაშია, ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, ესე იგი ამ პრობლემაზე დღევანდელი გადაცემის თემა არის, ხო? ესე იგი აქამდე არ უნდა მისულიყო, იცით? ესე იგი იყო რაღაცა პრობლემები რა, იყო რაღაცა დისარმონია. მაგრამ გამოვალი სიტუაცია არ არსებობს და მე ფიქრობ რომ ალბათ ცუდი გამოსავალია ის რომ ეს გაჩნდა ეს ზიზღის გზნობა და მე ბანალურ კითხვას დავსვამ კი, მაგრამ სიყვარული გააქვთ მეუღლის მიმართ? დარჩა სიყვარული? მოდი ამას უპასუხოთ რა და მე შესაბამისად, ასე ვთქვათ, ვიფიქროთ მომდევნო გადაწყვეტილებაზე. ვარ 26 წლის გოგო, მასტურბაციით შეიძლება ქალიშვილობა დაიკარგოსო? გეკითხება. კაცთან არ ვწოლილ ვარ და ქორწინების შემდეგ სისხლი წამომევა თუ არაო? Ayme ayme, ესე იგი აი მთელი კასკადი არის, ესე იგი საკითხებისა, რომელიც ავლენს რადიოსმენელის, ჩვენი პატივსაცემი, პატივცემული რადიოსმენელის კესობრივი განათლების დონის, ну, რბილად რო ვთქვა, არასაკმარის, ასე ვთქვა, დონეს რა, მაპატიეთ კალამბურის, კესობრივი განათლების არასაკმარის დონეს. ჯერ ერთი სისხლი რატო უნდა წამოვიდეს გამაგებინე? Უნდა წამოვიდეს ამ ქალიშვილებას რომ დაკარგა ერთი მდინარე სისხლი, არ არის სავალდებულო, ეს არის სისულელე თავიდან ბოლომდე და ამას დაუღლელად ლაპარაკობ რამდენი ხანია, მაგრამ არ მინდა ვთქვა რომ ჩემი ხმარჩება ხმარგაგადისა გადებლისა უდაბნოსა შინა, მაგრამ აი ამ რადიოსმენელამდე ჩემი ხმა ვერ მივიდა. არანაირი სისხლდენა არ უნდა იყოს, არ არის სავალდებულო იყოს არაფერი სისხლდენა იქა. და რაც შეეხება მასტურბაციით, მასტურბაციით შეუძლებელია საქალწული აპკის დაზიანება. თუ რაღაცის შეყვანა არ ხდება რა, მასტურბაციას ხანდახან აკეთებენ ხელოვნური ფალოსით ან სხვადასხვა საშუალებებით რა. ხელში რაც მოხდება. ხელში რაც მოხდება და მაშინ რა თქმა უნდა შესაძლებელია. ჩვენ ისევ პატარა შესვენება უნდა გავაკეთოთ ისევ საინფორმაციო გამოშვების დრო, მაგრამ ჩვენი რადიომსმენელი რაფოს კალამბური, ხო, რო არ წავიკითხოთ არ შემიძლია. მე თუ მაქვს ორალი, არა მაქვს მორალი. არ ვიცი ახლა, მოდი ამაზე ნუ ვიდავებთ მორალზე ამ შემთხვევაში, მაგრამ არ, მე მგონი საერთოდ ეს არც არის გასაკეთებელი. რაფო ნიჩიერი პოეტია. ნიჩიერი პოეტია და აფს ნამდვილად შესანიშნავი იუმორის გზნობა, ა ეს ნამდვილად ფაქტია რა. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. Маша, все, колбатонებო და ბატონებო ჩვენს დღევანდელ ეთერში ბოლო ვიქტორინის დროც დადგა და აბა მზად იყავით. ვიქტორინას წარმოგიდგენთ დენკფარმა. უნაყოფობა, სისუსტე, სიზარმაცე, დენკფერტილო ფორტე გაძლევთ საშუალებას რომ გახდეთ ნაყოფიერი, ძლიერი და აქტიური. გააძლიერე შენი რესურსები, იყავი ნაყოფიერი. დენკფერტილო ფორტე, ბუნებრივი საკვები დანამატი ძლიერი ერექციის და ჯანსაღი სპერმატოგენეზისთვის. დენკფერტილო ფორტე, გერმანული ხარისხი ექსკლუზიურად ფარმადეპოში. გადადგინავიჯი მომავლისკენ სიცოცხლის შესაქმნელად. აბა ყურადღებით, ჩვენ ტელეფონის ნომერი გახლავთ 2921188 და კითხვა ასე ჟღერს: პრეზერვატივი მე-16 საუკუნის დასაწყისში გამოიგონა ადამიანმა, რომელსაც ერქვა ჩარლზ პარკერი, ჩარლზ დიკენსი თუ ჩარლზ კონდომი? პრეზერვატივი მე-16 საუკუნის დასაწყისში გამოიგონა ადამიანმა, რომელსაც ერქვა Charles Parker, Charles Dickens, თუ Charles კონდომი? 2921188 და არის უკვე ზარი, მანიშნებენ რომ გველოდება რადიომსმენელი ხაზზე. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. თუ არსები Dickens-ი და იყოს ხო?
Ara batın çemo Charles Dickens'in წერალი იყო სხვათაშორის ეს ისე ცნობისთვის. Маша ასე კიდევ ორი ვარიანტი დაგვრჩა. Პრეზერვატივი მე-16 საუკუნის დასაწყისში გამოიგონა ადამიანმა, რომელსაც ერქვა Charles Parker-ი თუ Charles Condom-ი. 2921188 და თქვენ დაეუფლებით ფირმა დენკის მიერ შექმნილ შესანიშნავ პრეპარატს სახელწოდებით Fertilo Forte. Დაგვირეკეთ 2921188-ზე. Მე მგონი პასუხი დევს ზედაპირზე. Ჩემი აზრით ასე იყო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აღმოჩნდა რომ არა ძალიან ღრმად დევს პასუხი. Маша ასე Charles Parker-მა თუ Charles Condom-მა გამოიგონა პრეზერვატივი და მე სხვა შორის ბატონო რომ არც კი ვიცოდი რომ მე-16 საუკუნის დასაწყისში თურმე გამოუგონიათ. Გისმენთ? Маш, დიახ. Маш ასე, ვინ იყო პრეზერვატივის ავტორი? Charles Parker-ი თუ Charles Condom-ი? Charles Condom-ი. Charles Condom-ი, რა თქმა უნდა. გილოცავთ პრეპარატი თქვენია, გაესაუბრეთ ეთერს მიღმა ჩვენს პროდიუსერს და გეტყვით როგორ მიიღებთ ამ პრეპარატს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის ვიქტორინისთვის. ჩვენ განვაგრძოთ ცოტაოდენი დროღა დაგვჭა იმისთვის, რომ რამდენიმე შეკითხვას ვუპასუხოთ. ბატონო ზურაბ, გეკითხებათ რადიომსმენელი ექიმმა პროსტატა დამიდგინა ექიმმა პროსტატა. შარდის ანალიზით ანალიზით ორი თვე იქნებაო, რა გავაკეთო საშიშიაო? იცით რა, საერთოდ ამ პროსტატის ამიდგინა პროსტატა რა არის, პროსტატა ყველას აქვს, თუ ნაოპერაციები არ არის და პროსტატიტის დიაგნოზი, ანუ პროსტატის ანთების დიაგნოზი, ნუ ძალიან უყვარს ზოგიერთი სპეციალობის ექიმებს ამ დიაგნოზით ჟონგლირება რა, ცირკის ჯამბაზებს გვანან ხშირად და განსაკუთრებით სექსუალურ დისფუნქციებთან მიმართებაში. ესე იგი, აქ უფრო საინტერესო ის არის, რადიომსმენელს ხომ არა აქვს ერექციის დარღვევა, ან რაღაც ეაკულატორული დარღვევა. თუ ერექციის დარღვევა აქვს, მე პირდაპირ ვეუბნები, რომ პროსტატასთან არ ამგონია კავშირი რო ქონდეს. რაც შეეხება სხვას, ნუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვერ გამოვრიცხავთ, შესაძლებელია პროსტატის ანთება არის და ამას უნდა მკურნალობა. მაგრამ სექსუალურ დისფუნქციებთან კავშირი საფუძვლიან გამოკვლევას მოითხოვს რა და დაზუსტებას. რა სამწუხაროდ ჩვენ არ აგვაქვს ამ კითხვაში. ბატონო ზურაბ, გვეკითხება პრეზერვატივითო ვერ ვახცევ ორგაზმს, რადიომსმენელი გვეკითხება და რის ბრალიაო? ბევრი რამის ბრალი შეიძლება იყოს, ზოგჯერ არის უბრალოდ დისკომფორტს უქმნის პრეზერვატივი პაციენტს და მას ძალიან უჭირს ეაკულაციის მიღწევა და კონდომის გარეშე, ანუ პრეზერვატივის გარეშე გამოსდეს ეს. აქ დასაზუსტებელია ეს ყველაფერი, იცით? და მე რა ასე თუ ისე თუ ადამიანს პრეზერვატივში უჭირს ეაკულაციის მიღწევა, მაინც საფიქრებელია, სავარაუდებელია, რომ აქ ეაკულაციის გაძნელებასთან კონდეს საქმე. და ამიტომ მე მაინც ურჩევდი სექსოლოგისთვის მიმართვას. კარგი იქნებოდა. რამდენჯერაც არ უნდა დავწო ქალთან, ვდგები და მაინც მინდაო და რა ვქნაო. კიდე მინდა. Ну, ახა ხوارეთ ყვით, დაწექი და აღარადეთი როგორც. მე თვა დაიფაროს, მაგრამ ასეა თუ ისე, ну, ძალიან დიდ დისკომფორტში ну ჩააგდებს პარტნიორს რა. ქალსაც აქვს შესაძლებლობების ზღვარი და მამაკაცსაც რა. ძალიან თუ შეაწუხებს, ცუდია. ჯობია თავი შეიკავოს და მეორე დღისთვის გადადოს თავისი, ასე ვთქვათ, გზნებარე ტემპერამენტი. ტემპერამენტის რეალიზაცია. ბატონო ზურაბ, რადიომსმენელი გვეუბნება, ორი კითხვა მაქვს თქვენთანო. გამოდის რომ ანატომიის მეცნიერებასა და სახელმძღვანელოებსაცო შეცვლა ემუქრებაო, რადგანაც საჭმლის მომნელებელი ტრაქტის დასაწყისიო პირის ღრუ და დასასრული ანუსი სასქესო ორგანოებად უნდა განიხილებოდესო, არა? Ну, ასე იგი, მისასალმებელია ესეთი სარკაზმი, მისასალმებელია. ამ სარკაზმით, ასე ვთქვათ, პოზიცია არის გამოხატული რა და ეს პოზიცია
Patos შეიძლება დავეთ ახმოთ შინაარ სარა და მეორე კითხვა არის რომელსაც ეს ადამიანი აგზავნის უკვე ძალიან დიდი ხანია არ ამგონია რომ ეხა ჩვენ ვიცოდეთ ამ კითხვაზე პასუხი მაგრამ აი გამუდმებით მოდის ეს კითხვა რა არის კუალა და ვაშაყირებს ხო ნუ აი ძალიან უნდოდა რომ ამ ეთერში გაჟღერებულიყო ეს კითხვა და აგზავნიდა კოალა კი მაგრამ ეს ადამიანი გწერს კუალას ალბათ კოალაში ეშლება ალბათ კოალაში ეშლება ხო ისა კოალა არის ცხოველი ნუ იცით რა არის შემეცნებითი გადაცემები ძალიან კარგი სხვათაშორის საზღვარგარეთაც საქართველოსი არ ვიცი ხა რადიოს ტელევიზიაში ალბათ არის სადაც აი ზუსტად ცხოველთა სამყაროზეა ლაპარაკი მოდი მათ მისწეროს რა აი სა ჩემირჩევა ხო ხო შეგვეკითხა ჩვენ პასუხი დაუმსახურებელი კრიტიკა მივიღე ქალბატონ დაფნა თუ შეიძლება ზოგჯერ ჩვენ სიმპათიურ პროფესორს აცადე საუბარიო და მე თუ ვამბობ რომ საინფორმაციო გამოშვების დროა ეხა ეს ჩემი ბრალი ნამდვილად არ არის გააჭირა ამ საინფორმაციო გადაცემას საფქმე მაგრამ რა ჩემი დაწესებულია ხო ვერთო ჩემ რა ხედა არის ხო სარედაქციო პოლიტიკა და რაცა და აი მე მგონი დროც ამოგვეწურა გავათამაშეთ უკვე სამივე ვიქტორინა დავასრულეთ და ის დრო არის რომ დავემშვიდობა ჩვენს რადიო მსმენელებს ვუსუროთ ყველაფერი საუკეთესო და შევახსენოთ რომ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს იგივე დროს რადიო იმედის ტალღაზე 22 საათსა და დაახლოებით 15 წუთიდან ვიწყებთ ხოლმე და გვიწყრებიან რომ რატომ ერთ და იგივე დროს არიწყებთ და ჩვენ როგორც ხედავთ ძალიან ვართ დამოკიდებული საინფორმაციო გამოშვებაზე. რაც უფრო ნაკლები ახალი ამბავი მოხდება ქვეყანაზე უფრო მალე დავიწყებთ და თუ საინფორმაციო გამოშვებას ძალიან ხანგრძლივი დრო დაეთმო ჩვენს ეთერში, ნუ რას ვიზამთ ახლა. ყველაფერს თავისი წესი და რიგი აქვს. ის დაგვჩენია რომ ისევ და ისევ უსურვოთ ძილინებისა ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს 7 ძილი უსურვოთ ჯანსაღი ძილით ხანშესულ ნაწილს ჩვენი აუდიტორიისა და ახალგაზრდობას კიდე 7 ძილამდე არც თუ ისე მშვიდად ყოფა სიამოვნების მიღების ბიზნით კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე მომავალ შეხვედრამდე რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არამხოლოდ აკრძალული ხილი 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდევრებს